Commercial bank ebshi dgheidan sesxebis galarebis programa amokmenda socialuri proekti romelzets mtavroba da eronuli banki ertroulad musheobdnen ortvianian. Udravi konebit uzrunoqopili sesxebis galarebas mkholodis fizikuri pirebi shezleben romlebmats ipotekuri sesxi 2015 qlis 1 ianramde aigres. Bankebis asotsiatsiis vitseprezidenti mosakhleobas programit sargeblopisaken mouzodebs. Am programis mikhedvit is avalto riskebi romelis tsarmoikhna large gaupasturebis shedegat daazghion ta praktikulad მომავალში აღარ იყვნენ დაქვემდებარებული ვალუტის ხევას. ანუ მათ შემოსავალი როცა არის ლარში და ცეცხლებს გადაიყვანენ ბუნებრივია ლარში, აქედან გამოჭარეს სავალუტო რისკი აღარ იქნებათ. ეს პირველი, მეორე ეს შესაძლებლობა მათ არ მიეცემათ სხვა დროს. სესხების გალარებას მომზადებული შეხვდა კერძო სექტორი, როგორც TBC ბანკში აცხადებენ იპოთეკურ სესხებზე საშუალოდ 10%-იანი საპროცენტო განაკვეთი იქნება შეთავაზებული პოტენციურ მომხმარებელს ბანკიდან შეტყობინება დღეიდან 5 დღის ვადაში მიუვა. დაახლოებით 14000 მომხმარებელზე ვსაუბრობთ, ვინც მოხვდა ამ პროგრამაში ჩვენი გათვლებით. რამდენი მოვა, ამაზე უკვე შემდეგ ერთ-ორ კვირაში უკვე გვექნება ტრენდი და სტატისტიკური მონაცემები, რომ ნახოთ რამდენად მაღალია დაინტერესება. ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ დაინტერესება მაღალი იქნება, რადგანაც ამ შემთხვევაში ადამიანს ეძლევა საშუალება დოლარის სესხი მომგებიანი, ანუ დღევანდელთან შედარებით 20 თეთრი უკეთესი კურსი დააკონვერტიროს ლარში და შესაბამისად მოიხსნას პოტენციური სავალუტო რისკი, რომელიც მას ამ სესხის გადახდის პერიოდში მუდმივად თან აქვს. მოსახლეობის აზრი სესხების გალარებასთან დაკავშირებით ორად იყოფა. ნაწილი შემოთავაზებულ პროექტში სარგებელზე მეტ რისკს ხედავს, ნაწილი კი გალარების პროგრამის ამოქმედებას მიესალმება. რისკი იმისა, რომ ლარი უფრო გაუფასურდეს, დღეისათვის მგონია უფრო მაღალი, ვიდრე ვთქვათ ის, რომ დასტაბილურდეს იმ დონეზე, რა დონეზეც იყო 4 წლის წინ, ანუ ჩამოვიდეს ორ სქვემოთ. შესაბამისად, ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ეს არჩევანი არის, ვთქვათ, რისკი ყველანაირად, მაგრამ უფრო მივდივარ იქით, რომ ლარი არ გამყარდება ისე, რომ მე საბოლოო ჯამში მიღირდეს ახლა ამაზე უარის თქმა. სესხი დაახლოებით 5 წელი არაც მაქვს დოლარში, მაგრამ კიდე მაქვს დარჩენილი 3 წელი, მაგრამ ჯერჯერობით არ ვაპირებ გალარებას, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ შეიძლება დოლარმა დაიწიოს კურსმა ისევ და დაუბრუნდეს თავის ნიშნულს, მაშინ ალბათ წაგებაში ვიქნები და ამიტომ ვფიქრობ, რომ ლარში არ გადავიტან. სესხების გალარებასთან დაკავშირებით ცალსახა პასუხი არ აქვთ არასამთავრობო ორგანიზაციას, საზოგადოება და ბანკებში. გიორგი კეპულაძე სექტორში არსებულ კონკურენტულ გარემოზეც საუბრობს. 50% ყველაზე ოპტიმისტური მაჩვენებელი იქნება ალბათ, ვინც გაალარებს, თუმცა შესაძლებელი უფრო ნაკლებიც იყოს, რადგან ძალიან ინდივიდუალურია. ცალსახად რჩევა ღირს თუ არა ყველასთვის. გალარება შეუძლებელია. მიუხედავად იმისა, რომ ბანკების განსხვავების პროცესია სახეზე და ჩვენ თავის დროზე ვაცხადებდით, რომ ეს გარკვეულ პრობლემებს შექმნიდა, კონკურენციასთან დაკავშირებით ვერ ვიტყვით, რომ ქართული საბანკო სექტორი არ არის კონკურენტული, აქ არის ძალიან მაღალი და მწვავე კონკურენცია, რას პირველ რიგში მომგებიანი ზოგადად ბაზრის განვითარებისთვის და რა თქმა უნდა პირველ თავარი მოგებული რჩება მომხმარებელი. სესხების გალარების ხარჯების სუბსიდირებას მთავრობა უზრუნველყოფს პროგრამისათვის ბიუჯეტიდან 65 მილიონი ლარია გამოყოფილი. ლარში კონვერტირება გალარების დღეს არსებულ ოფიციალურ გაცვლით კურს მინუს 20 პუნქტით მოხდება. პროექტის მიხედვით სუბსიდია არა უმეტეს 40,000 დოლარის მოცულობის სესხებზე გავრცელდება.